გამარჯობათ მეგობრებო, ახლა კარგო. გამარჯობათ. მოკლედ იქამდე მივედით, რომ ბატონ დავით აჩუქეს აი ესეთი სამიზნე. ბატონმა ვანო მაჩუქა დაბადების დღეზე. 26 მაისს აქვს დაბადების დღე. ანუ უკვე კონტ ამ ვიდეოს ვდავდებ, შენი დაბადების დღე ჩავლილი იქნება. მოკლედ ვილაპარაკოთ სამიზნეებზე. სამიზნეები ბევრნაირი არსებობს. და კიდე? სხვადასხვანაირი. მოკლედ, სამიზნეები არსებობს ორნაირი. ძვირი და იაფი. ძვირი და იაფი სამიზნეების ისიც რა ქვია, შეგვიძლია გავყოთ, რაზე შეიძლება დააყენო და რაზე არა. მაგალითად, აი ესეთი თოფი ბატონ დავითს რას აქვს? მე ამის განხილვაც მაქვს. ეს არის პნევმატური თოფი. რკინის ბურთულებს ისვრის და ისვრის ჩვეულებრივ ტყვიებს. ანუ ჩვეულებრივი რო ჩატოთ, ანუ კლასიკური ვაზნან რო ჩატოთ. გავსვი. მოგეთ ხო, თოფის განხილვას ახლა არ დავიწყებ ვილაპარაკოთ თვითონ იმაზე, რა ქვია, სისტემაზე. ამის სისტემა არის აი ესეთი, ქვემოდან იღება და იწნეხება. ანუ ამას დაწნიხავთ და გაისვით. გასვლის დროს დაწნეხილი ჰაერი თავისუფლდება, ჰაერი აწვება ვაზნას და ტყვიას და ტყვია მიფრინავს. ანუ შიგნით ზამბარა და ასე შემდეგ რამე ესეთი დამწყმელი და რამე არაფერი არ არის. ახლა ამას რატო ვყვები? გადატეხის თოფები რომელიც არის ტირის როგორ პნევმატური. ამას გადატეხავთ, პორშინი ეგეთი რკინის უკან მიდის, ამას გაასვათ, პორშინი დგება უკან. გასვლის დროს პორშინი თავისუფლდება და წინ არტყავს. ანუ მაგას აქ რყევა. მაგ თოფებშიც განსხვავება არის ისა რა ქვია, ძლიერი თოფები, ვისაც გამორთვისა, ვისაც ის ქონიათ პნევმატური თოფი ზოგს კაი ძლიერი დარტყმა აქვს რა. გასვლის დროს. არის კიდე აუზი რო აქვს იმისი რა ქვია, ჰაერის ბალონები უყენდება. იმასაც არ აქვს. მე არ მიყვარს, იმიტომ რომ ბალონები უნდა გერდოს ძალიან ბევრი ჯიბეში. სამაგრით მოსახერხებელია. არის, მაგრამ ბალონები უნდა ერბილო. ეგ მოყვარულზეა, მოდი ეგრე ვილაპარაკოთ. ამას არ უყვარს ეგეთი რაღაცა. თუმცა არ აქონია ეგეთი თოფი. ხო რა, რაღაც ბალონების ხრება არც მე არ მიყვარს. სამაგრით ეს უნდა ტენო როგორია. ეხლა რატო ვიძახი მაგას? აი ესეთ სისტემას საერთოდ რყევა არ აქვს. თუ სამიზნის შერჩევა დააპირეთ, გაითვალისწინეთ რა იარაღად. კიდაც პნევმატური იყოს, ანუ წარმოიდგინეთ 22 ელერი რო ისროლოთ, უფრო ნაკლები უკუცემა აქვს, ანუ აბსოლუტურად არანაირი უკუცემა არ აქვს პნევმატურ თოფებზე, რომელსაც გუში აქვს. ანუ ზოგი ფიქრობს, მოდი იაფიან იმას რაღაცა სამიზნეს დავაყენებ და ვიქნები როგორც ყველი კარაქში. ვერ იქნებით, ეგრევე დედა იტირება იმითი რო აურეთ, მე რა ვარ წესასროლი არ არის. დარტყმა აქვს ისეთი 5-6-ჯერ, 10-ჯერ, 20-ჯერ გაიცვლით, პატარა რყევა და ის ლინზები მოირყევა და აირევა. თან ისე აირევა, რომ მაგათ. შეიძლება საერთოდ ვეღარ გაკეთდეს. შიგ ლინზები რასაზის მილში. შეიძლება ის ლინზები აირიოს. ანუ ის მოვიდეს, ფიზიკურად მოირყეს და გაფუჭდეს რა. ამიტომ მაგას მიაქციეთ ყურადღება. ეხლა ვანო მიცოდა რომ ესეთი რაღაცა ქონდა. რა ემას კი აწერია რომ ბუშნელის ფირმა, საერთოდ ბუშნელი არის კაი ოპტიკის გამომშვები ისა რა ქვია, ქარხანა. მაგრამ რახან კაია, ჩინელები და ასე შემდეგ ყველა აწეს ბუშნელს. როგორც ყველა ველოსიპედში ნაწილ შიმანოს აწერს, ყველა ყალის მქნელი ბუშნელის ეგრეა. ძალიან ეჭვი მეპარება რომ ეს იყოს ნამდვილი ბუშნელი, მაგრამ ყველა ვარიანტში ხო, რაღაც ძვირიანი და რაღაცა არ არის. კაი ოპტიკები თოფის მეოთხედი მაინც აღირს. ანუ 2000, 3000 ასე შემდეგ ეგეთებიც მინახია. მე ბევრნაირი მინდა. გამოიღოთ ეს გამომართვი. ეს. მოდი გამოიღოთ და ეს თვითონ დავაყენოთ და მე მისროლა გავაკეთოთ, გავასწოროთ. ანუ აი ესეთი რაღაცა მოყვა. აგერ სხვადასხვანაირები არის. არა, მანდ ის არის. მოდი, ეხლა ახედა და დავამონტაჟოთ. ამოვიღებდი. მაგამდე. ეს ყუთი არ აღჭირდება, მომეცი, მე მომეცი, მე.
მასაკ დავდები. აი. ეკუცი ჩანე. ეხლა უყურეთ. თოფზე დამონტაჟება როგორ ხდება რა. მოყვა. საწმედი. ანუ ნაჭერი მოყვა ნაჭერის არ მინდა. ნახე, აი ესეთი რაღაცა მოყვა, 6 კუთხედი. ესენი იყიდება სტანდარტულია და ნახეთ. აი აქ თოფს თუ საერთოდ გადაწყვეტ რამეს დააყენოთ, აი ეგ შეხედეთ. ზემოდან აი ესეთი რაღაცა უნდა კონდეს. ეს პიკატინის თამასა არ არის, მაგრამ რაღაცა რაზე შეიძლება დამაგრება სამისის. ამიტომ ჯერ გაიგებთ წინა უკუღმა რომელი ძალიან არა შუშები უყენია არა ცოლები ესენი არა ხო აბა გაიხიდე ხო მაგრამ ჩეს გამიზნებას ვაპირებდი ახლა მე მოგლე ჯერ აიღებთ ამას რომ უკუღმა არ დააყენო და გახედოთ თუ ნახეთ რომ შორსაჩვენებს უნდა მოატრიალოთ, ანუ აქედან არის გასახედი. ამას უცველი უყენია, მაგრამ გამჭირვალეა. შეგიძლიათ მოხსნათ ისე გაიხედოთ, მაინც ამაში თუ ვერ ახედოთ. მოკლედ, დავადგინეთ, რომ იქით უნდა დავაყენოთ. შეხედეთ, ორივე თითქმის ერთნაირია, ვიზუალურად არ განსხვავდება. ამიტომ აუცილებლად დააკვირდით. ლამაზი, კაი, ლამაზი. მე ამას მოხსნით, აი ესე, პირს გავუღებთ. ისა ეს თოფი დაიჭირე ესე და ამაზე უნდა პატარაზე ჩამოვაცოთ შო ისა თან გავასწორებთ გავუჩი აქაც არია გაჭირა არა როგორ არ უნდა მაგრამ ოღონ ამასო დააყენეთ ოპტიკას უყურეთ რომ მე ფრთხილად მოეკეცით თოფს იმასთან შედარებით როგორც ექცეოთ ოპტიკა საერთოდ ხა შეგვიძლია მოხსნათ გავმოთი თვითონ დამონტაჟდა ოპტიკა დამონტაჟების დროს წინ ჯვარი რაც არის იმას უყურეთ რომ აი ეს აი აქაც ტრიალებს შიგნით თვითონ ოპტიკა ეს დასამაგრებელი ბეჭდები რაც არის აი ეს რაც იჭერს აი შეგიძლია მოუშვათ და გაასწორეთ რომ თქვენ თვალზე გაასწორეთ რომ ჯვარი ესე გვერდზე არ იყოს გადახრილი ეხლა მე ზუსტად ამ გასწორებული კარგათა ჩანს ამის შემდეგ ვაკეთებთ გასწორებას გამახედები კაი მე რა გადადე აჰა გაიხედე თორე დამზიმდა და კაია რა კაი სამიზნე მორე გადავთ ანუ დავტენი ახლა თოფს 15 მეტრში ვესვრი თუ ისვრით უნდა იყოს საყრდენი ანუ საყრდენიდან რაღაც უნდა იჯდეთ ან ეს რამეზე უნდა ჩამოდოთ ეხლა როგორც ვისვრი ვზივარ ფეხი გამაგრებული მაქვს ხელიც გამაგრებული მაქვს იდეალში რაღაც მუთაქები უნდა გააკეთოთ იმას შევთო თვითონ თოფი არა მოძრაობდეს ეხლა ვისვრი აუთ მე გიაბანახე დიძვალები შემდეგ მოკლედ მეგობრებო ბევრი ვიწვალეთ რა ეს არ არის ხარისხიანი სამიზნე მივიდე სამიზნესა და ნახოთ როგორ მოხდა ეგ ამბავი ან თუ ეგ პრობლემა გექნათ რომ გასწორება დახჭირდეთ თან მე გავარკვიეთ მე გავარკვიე რომ ტყუების ბრალი იყო და სხვა ტყუა რა ვიცოდი და უფრო ზუსტად წავიდე ხო ტყუებსაც აქვს მნიშვნელობა ანუ კიდევ ჯერ აი ესე დიდ ქაღალდს
პატარა რაღაცა რო დაკიდოთ, აი აქ ეხლა ბევრი მოხოდრები რა, აი ამაში. მეორეც. ანუ აქამდე რომ მიგვეყვანა, აი ესე რომ მოხოდრილიყო. საერთოდაც ხდებოდა, ამიტომ ვერ გაიგებთ თუ პატარა სამიზნე დაკიდეთ ტყუიასა და აი ესეთი დიდი ქაღალდი დაკიდეთ. შუაში ეს საერთოდ არ გიან, შუაში ჯვარი გაუკეთეთ და ესროლეთ. და ნახავთ სად მოხდება. ამას ყველა სამიზნე ერთი და იგივე, ახლა არ ვიცი რაღაცა თუ რაღაც ჯადუ სამიზნე არ არის. აი აქედან სატრიალებელი ზემოთ ქვემოთ ატრიალებს იმას. სამიზნე ზემოდან სატრიალებელი ჰორიზონტალურად, ანუ ეს ვერტიკალურად, ეს ჰორიზონტალურად. მოკლედ. ერთი რჩევა მექნება რა, ჩემგან ძალიან დიდი. ბატონო დავით. უხარისხო სამიზნეები არ დააყენოთ. თორე რამდენი ტყუა ვისაუბრეთ, დაახლოებით. ბლომად. 50 მეტი 100-ია. 100 ტყუა ვისაუბრეთ. და ბოლომდე მაინც არ გასწორდა. ანუ მივიდა აი აქამდე რა, რომ აი ესეთი შეჯგუფულობა გააკეთა, ახლა მოიტანე. აი ესეთი შეჯგუფულობა გააკეთა, მაგრამ ზემოთ აღარ აიწია. იმის გამო არ აიწია, რომ თვითონ სატრიალებელი რაც აქვს, უკვე სულ ბოლომდე მივიდა და მორჩა რა, იმის იგით აღარ გაგვიშვა. რაც კიდევ ერთხელ მეტყველებს თვითონ სამიზნის უხარისხობაზე. ბატონო დავით, ეს მოვხსნათ. დავუყენოთ ისე მექანიკური. და მე ჩემ თოფს გაჩუქებ. ის რომ მაქვს რა ქვია, ელერი. იმას, აი, 600 ლარიანის უყენია სამიზნე და მიდი 7. შემგონი ამ თოფიდან უკვე გამოიზარდე თუ ჯერ არა. სოფელში მაინც ეხლა ტყეში ხომ ის. ამითი გამოგებჭოს მეგობრებო, რა ვიცი, რამდენად ძალიან მინდოდა რომ შუაში მომეღ რაღაცა. ლუს ვითხარ დავჩვით ამდია რა. მოხდო დაბლა, მეტი აღარ გასწორდა. აქედან დასკვნა არ იყო ხარისხიანი სამიზნე. ამით დავამთავრეთ ეს ვიდეო. მე ხარისხიან სამიზნის გასწორებასაც გაჩვენებთ, ანუ მე მაქვს მაგარი ხარისხიანი. ეხლა დათუნას ეს ბატონი დავითის იმაზე არ მინდა თოფზე დავაყენო, ჩემ თოფზე მიყენია. მე ის განვიხილეთ. ამით გამოგეშთოთ, კარგად ბრძანდებოდ შემდეგ ვიდეომდე. როგორი იყო ბატონო? რა საწვალებოდი.